საპროცესო შეთანხმებებით და ჯარიმებით ბიუჯეტის შევსების მცდელობა. ნაციონალური მოძრაობა ახალი ხელისუფლების პირობებში საპროცესო შეთანხმებებიდან და საგადასახადო სანქციებიდან მიღებული შემოსავლების ზრდაზე საუბრობს. უმცირესობის წევრი გიორგი ვაშაძე ტევესამთან აცხადებს, რომ მთავრობა აღებული ვალდებულებების დასაფინანსებლად ნებისმიერ წყაროს ეძებს. მისი თქმით, მიმდინარე წლის 9 თვის მონაცემებით სანქციებიდან მიღებული შემოსავლების რაოდენობა 99 მილიონს აჭარბებს, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე თითქმის 15 მილიონით მეტია. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ მთავრობის მცდელობის მიუხედავად წლის ბოლომდე ბიუჯეტში 600 მილიონამდე გარღვევა ამოსალოდნელი. 2.9% არის საპროცესო შეთანხმებები გაზრდილი, რაც ასევე მიუთითებს, რომ ახალი ხელისუფლება საპროცესო შეთანხმებს, რაზეც ჩვენ გვაკრიტიკებენ, ძალიან ინტენსიურად იყენებს. ეს არასწორი ინფორმაცია, რასაც საზოგადოებაში აბსოლუტურად თითქოს ჯარიმებით ბიუჯეტი ივსება. ფაქტია, რომ ესე არ იყო და ფაქტია, რომ დღეს გაცილებით მეტი ჯარიმებია, გაცილებით მეტს ადებენ ჯარიმებს მოქალაქეებს, რაც რა თქმა უნდა იმ პირობებში, როცა მეტი უმუშევარია, ნაკლები შემოსავალი აქვს, ბიზნესის სტაგნაცია მიდის, არის ძალიან დიდი წნეხი გადათ მოსახლეობაზე. ტევესამისთვის შემოსავლების სამსახურის მიერ მიწოდებული ინფორმაციის თანახმად კი მიმდინარე წელს საპროცესო შეთანხმებებიდან მიღებული შემოსავლების მაჩვენებელი გასული წლის მაჩვენებელზე ნაკლებია. სამსახურის მონაცემებით 2012 წელს საგადასახადო და საბაჟო ჯარიმების მიმართულებით გადახდილი თანხა 18 მილიონს აღწევს, მიმდინარე წლის 10 თვის მონაცემებით კი ეს მაჩვენებელი 14 მილიონია. უწყების წარმომადგენლის ხატია მოისტრაფიშვილის განცხადებით, წლის დასაწყისში ჯარიმების ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით განხორციელებული ცვლილებების ფონზე ბიუჯეტის ჯარიმების შევსების მცდელობაზე საუბარი არამართებულია. საგადასახადო ჯარიმების მოცულობის ზრდაზე საუბარი, იმის გათვალისწინებით, როცა მოხდა ინდივიდუალური ჯარიმების სრული ლიბერალიზაცია და გახსოვთ ალბათ ჩეკის ამოუტყმელობის გამო ჯარიმები შემცირებულია პირველ ჯერზე, საერთოდ გაუქმებულია ფულადი ჯარიმა, მეორე შემთხვევისთვის კი 500 ლარიდან 200 ლარამდეა შემცირებული. ვილად რომ თქვა, ცოტა უცნაურად მიმაჩნია აქედან გამომდინარე, მინდა მოუწოდო თქვენს რესპონდენტს მიუთითოს წყარო, რაზე დაყნობითაც ავრცელებს ის აღნიშნულ ციფრებს. ინაოდეგ შემთხვევაში ჩვენ მის განცხადებას განვიხილოთ, როგორც სიცრუის და არასწორი ინფორმაციის გავრცელების შეგნებული მცდელობა.